Prezidents განახლებული ministra კაბინეტის წარგენა პარლამენტისთვის უკვე შეუძლია. Პრემიერ-მინისტრმა დღეს კულტურის ministris კანდიდატის ვინაობაც დაასახელა. Ირაკლი ღარიბაშვილმა ამ პოსტზე Eastern Promotion-ის ერთ-ერთი დამფუძნებელი მიხეილ გიორგაძე წარადგინა. Პრემიერის მიერ Facebook-ში გავრცელებულ განცხადებაში აღნიშნულია, რომ მიხეილ გიორგაძეს აქვს ფართო კონტაქტები უცხოეთში კულტურის სფეროს წარმომადგენლებთან, რაც ხელს შეუწყობს ქართული კულტურის გატანას მსოფლიო მასშტაბით და მის პოპულარიზაციას. Მოულოდნელი ნამდვილად იყო, არ დაგემალავთ. Საბოლოო საუბარი შედგა დღესდილით პრემიერთან, ჩემი მოსაზრებები გაუზიარე მას, ჩვენ გუნდს გააჩნია ჩვენი მოსაზრებები, ზოგადად კულტურის სამინისტროს როლთან დაკავშირებით. Ჩვენ ვფიქრობთ, რომ ბევრად უფრო აქტიური უნდა იყოს, არა მხოლოდ ქვეყნის შიგნით, არამედ ინიციატივის მატარებელი უნდა იყოს საერთაშორისო არენაზე. გიორგი მარგველაშვილს საკანონმდებლო ორგანოსთვის სიის წარსადგენა 7-დღიანი ვადა აქვს. 7 დღეში უნდა განიხილოს მინისტრთა ახალი კაბინეტი პარლამენტმაც. საკანონმდებლო ორგანოს წევრები რიგგარეშეს ხდომაზე სავარაუდოდ კვირის ბოლოს შეიკრიბებიან. ეს არის ის პროცედურა, რომელიც აჭიროებს მთავრობის როგორც კოლეგიური ორგანოსთვის მდობის გამოცხადებას, ამდენად პრემიერი თავისი მთავრობით წარდგება პარლამენტში განახლებული პროგრამით, რომელსაც პარლამენტმა მდობა უნდა გამოუცხადოს. მას შემდგომ, რაც პრეზიდენტისგან შემოვა წარდგინება მთავრობის შემადგენლობისთვის მდობის გამოცხადების შესახებ და იმავდროულად სამთავრობო პროგრამა, ამ დღიდან 4 დღის განმავლობაში უნდა ჩატარდეს საკომიტეტო მოსმენები და ყოველი კომიტეტი თავისი დარგობრივი კომპეტენციის ფარგლებში განიხილავს ამ საკითხს. შემოსვლის დღიდან პრეზიდენტის წარდგინებიდან 5 დღეში უნდა ჩატარდეს ბიუროს სხდომა და ბიუროს სხდომის მომდევნო დღეს უკვე წარიმართება პლენარული სხდომა, რა დროსაც განიხილება სწორედ ეს საკითხი მთავრობის შემადგენლობისთვის დობის გამოცხადება და სამთავრობო პროგრამის დამტკიცება. საპარლამენტო უმრავლესობა განახლებულ მინისტრთა კაბინეტს მხარს დაუჭერს. უმცირესობა კი ნდობის გამოცხადებას არაპირებს და საგადრო ცვლილებებს ფასადურს უწოდებს. შესანიშნავი ცვლილებებია, ლოგიკური. ვფიქრობ, ამ დარგებში საჭიროა კიდევ გაცილებით უფრო მეტი ძალისხმევა და რასაკვირველია ახალი ხედვა, ახალი ძალები აქ აუცილებელია. შეეხება რასაცახის ნაციონალურ მოძრაობას, დიდი მნიშვნელობა არ აქვს. ნენად რამდენადაც ვითარება აბსურდურად. სხვანაირად გამოიყურება, ქვეყანა წინ მიდის, სტაბილურია და დესტაბილიზაციის მცდელობა, ვფიქრობ, ხოლო ცუდგომარეობაში ჩააყენებს ჩვენ ოპონენტებს. ამ მთავრობის მიმართ ჩვენი მოქალაქეების ძირითადი პრეტენზია იყო, რომ ეკონომიკა გაჩერებულია, რომ სამუშაო ადგილები მცირდება, კრიმინალი იზრდება. ცვლილებები შეეხო იმ სამინისტროებს, რომელიც ფაქტიურად ამ საკითხებზე ვერანაირზე გავლენას ვერ ახდენს. ამიტომ ეს ცვლილებები არის ფორმალური, ამიტომ უმრავლესობა პარლამენტში არის საკმარისად, რომ მათ დაუჭირო მხარი იმ პოლიტიკას, რა პოლიტიკასაც მთავრობა აგრძელებს. ჩვენ, რა თქმა უნდა, ამ მთავრობის პოლიტიკა არ მოხსოვს და მხარს ვერ დაუჭირთ. ირაკლი ღარიბაშვილმა მთავრობის განახლებული შემადგენლობა გუშინ წარადგინა. სოფლის მეურნეობის სამინისტროს მინისტრის ყოფილი მოადგილე ოთარ დანელია უხელმძღვანელებს. ინფრასტრუქტურისა და რეგიონული განვითარების სამინისტროს დავით შავლიაშვილი ჩაიბარებს. სასჯელ აღსრულების სამინისტროს კი ყოფილი სახელმწიფო რწმუნებული ქვემო ქართლის რეგიონში გიორგი მღებრიშვილი. გარემოს დაცვის მინისტრი, ინფრასტრუქტურის ყოფილი მინისტრი ელგუჯა ხოკრიშვილი იქნება. დევნილთა და განსახლების მინისტრი კი სასჯელ აღსრულების ყოფილი მინისტრი სოზარ სუბარი. დიასპორის საკითხებში სახელმწიფო სამინისტროს გელა დუმბაძე უხელმძღვანელებს.